Stallone თუ Schwarzenegger? Stallone. 6 ერი თუ 4 ერი? 4 რა თქმა უნდა. Михаил Месхи თუ Батуми стадионი? Батуми стадионი. Кубдари თუ Хаджапури? Кубдари. Галияში დარჩე Хабибтан თუ Майк Тайсонთან? ორივე სამთან თუ გინდა რა. Хабибтан უფრო რა ჭიდა მომეოს. ბეჭდების ბრძანებელი თუ Harry Potter-ი? ბეჭდების ბრძანებელი, უპირობო. ჩემთვის. გადამწყვეტი ბოჭვა ბოლო წუთზე თუ გადამწყვეტი ლელო? გატაო რა მაგარი. აუ. ბოჭვა, ბოჭვა. დარბაზში სიმძიმეები თუ საკუთარი წანით ვარჯიში? სიმძიმეები რაც შეიძლება ბევრი. ჯენერო გატუზო თუ როიკინი? როიკინი. ეგარი.